არდენ მე დამოუკიდებლად ლექსებს არ ვქმნი და პირველად შევქმნი სიმღერები ჩემს ტექსტებზე და შემდეგ დამაინტერესა აქ იყო გალაქტიონის იყო იოსებ ნონეშვილიც თუმცა დროთა განმავლობაში შემდეგ უკვე გამოჩნდნენ ჩემი მეგობრები ზურას სახით ჯუმბერის სახით და შემდეგ შემდეგ ბატონი ჯუმბერი ამანათაშვილი მე ბატონ მომღერალი ვთქვი და კომპოზიტორი და მომღერალი თვითონ და უკვე მქონდა შესაძლებლობა შემოსრულებინა სიმღერები არა მხოლოდ ჩემს ტექსტებზე არამედ ჩემი მეგობრების ტექსტებზე ასე რომ ასეთი სიტუაცია. კეთილი. აი ახლა მოდით სტუდიაში აქვე შევასრულოთ მოგისმენთ უფრო ზუსტად თქვენი სიმღერა. მე შეგვიძლია ვისაუბროთ მის შექმნაზე და მის თუ არის ასეთ საინტერესო რამე უძღვის ამ სიმღერის შექმნას მე ვიხარი. გთხოვთ? მადლობა. ქალბატონო გარეჯა, ვიდრე ბატონ ჯუმბერს დაუსვამდეთ კითხვას, მე და წერილები გადაცმოთ ისევ.